ეს ანალიზი კიდევ დამატებითი რაღაც ტიპის მტკიცებულებაა საიმისოთ, ხა სტატისტიკა შეიძლება ყველა მარიცის, მაგრამ სტატისტიკოსთა ხედვები ემყარება ემპირიულ კონკრეტულ დოკუმენტებს. ხო, ასე რომ ეს არ არის უბრალოდ ლოგიკური მსჯელობა, ეს არის ციფრები. რას რითი გაიარაღებს კიდევ დამატებით ეს მასალები? Ho, ეს ახლა არ არის რაღაცა ისეთი კონკრეტული სამართლებრივი სამკვიდრო როგორც შეიძლება იყოს მის ფარულობის დარღვევა ან კარუსელის გამოვლენა, მაგრამ ვფიქრობ, რომ საერთაშორისო პარტნიორებთან კომუნიკაციაში და თუნდაც საზოგადოებასთან კომუნიკაციაში მნიშვნელოვანი არგუმენტები არის. Თქვენ აქტიურობთ ამ დღეებში, გაქვთ თქვენი ხედვები, როგორც აქტიურ მოქალაქეს ამ პროცესთან მიმართებაში. Კმაყოფილი ვერაფრით ვერ იქნებით შედეგით, რაც მდგომარეობაში ჩვენ დღეს ვართ, მაგრამ პოზიციონირებით ამ ეტაპზე რითი ხართ კმაყოფილი, რაც საქართველოს მოქალაქეებისთვის არის სასარგებლო, აი ამ არჩევნების შედეგის დადების შემდეგ, რაც მოხდა და რითი ხართ ძალიან უკმაყოფილი? Ხო, ნუ კმაყოფილება ძნელია და ვარქვათ რა იმას რამს რაც ხდება, მაგრამ ალბათ მნიშვნელოვანი არის ამ ეტაპზე, რომ ფაქტობრივად არც ერთ დასავლურ სახელმწიფოს გარდა ორბანის უნგრეთისა არ უღიარებია არჩევნების შედეგები, ჯერ კიდევ ჰაერში არის გამოკიდებული სტატუსის არჩევნების სტატუსის საკითხი. Და პირველ რიგში იმით ვარ ალბათ უკმაყოფილო, რომ არ რაღაც სტრატეგიული კომუნიკაცია არ ჩანს, რომ თქვა ერთ ხმაში ლაპარაკობდეს აქ ერთი მხრივ პოლიტიკური პარტიები, მეორე მხრივ არასამთავრობო ორგანიზაციები და სამოქალაქო საზოგადოება, ანუ ცალ-ცალკეთ ხშირ შემთხვევაში წინააღმდეგობრივი განცხადებებიც კეთდება, რაც იწვევს დაბნეულობას. დაბნეულობას როგორც მოქალაქეებისა, ახლა დაბნეულობის დრო არ არის ნამდვილად და ასევე საერთაშორისო პარტნიორებს რამე კონკრეტული გზავნილი არ მიეწოდებათ და ამის შედეგად გვაქვს ის, რომ როდის გუშინ წინ თუ არ ვცდები, ჟოზეფ ბორელის კონფერენცია ბრიუსელში, ხოლო თბილისში პავლ ჰერჩინსკისა, სადაც ხელისუფლებას მოსთხოვეს გამოძიება, მაგრამ კონკრეტიკა აქ არ იყო, ხომ? დასავლელ პარტნიორებს ჩვენ უნდა მივაწოდოთ, ჩვენ უნდა ვაწვდიდეთ პოლიტიკური პარტიების სამოქალაქო საზოგადოება უნდა აწვდიდეს. თუ კონკრეტულად რა უნდა მოვითხოვოთ? ანუ ზოგადი გამოძიება კი არა, მას ახლა ქართული ცნება იტყვის, რომ აგერ დავიწყეთ გამოძიება და დაბარებული ყავს სალომე ზურაბიშვილი. არა, კონკრეტული თემები არის მოსათხოვნი, მაგალითად, აი რაზეც ბატონ ანდროსთან ჰქონდათ თქვენ საუბარი, რომ გასაჯაროვდეს ხმის მიმცემთა ბაზები, რომ დავინახოთ, ანუ ეს კარუსელი უნდა გამოვლინდეს, რომელიც ასეთი თვალნათელი იყო და გაბერილი იყო ხმის მიმცემთა რაოდენობა და ესე ერთი ადამიანი რამდენიმე პირადობის მოწმობით აძლევდა ხო ხმას. ეს არის მნიშვნელოვანი, ანუ ეს რას დაგვანახებს ისიც, ნინო, რომ აი მარნეულში რომ მოხდა მაგალითად ეს ჩატენვა, ჩაყრაც არ ხო იმას, ჩატენვა საარჩევნო ყუთში, ნუ გამოვიდა ახლა მეორე დღეს კობახიძემ თქვა, რომ ეს საარჩევნო უბანი გაუქმდა, ეს ადამიანი დაკავებულია და ამ ეს შენიღბეს როგორც ცალკეული ინციდენტი, რომელიც აღმოფხვრეს. ხო, მაგრამ კარუსელის დადგენა და ამ მიმართულებით მუშაობა ნიშნავს იმას, რომ სადღაც ჩხოროწყუში, ლაგოდეხში, ახალციხეში, გორში ეს ყველგან ხდება, მასობრივად ხდება და მთლიანად წაშლილი არის არჩევნების სამართლიანობა და ვერავინ ვერ დაითვლის მერე, ვთქვათ, რამდენი ხმა იყო, რამდენი ხმა მიამატეს და მთლიანად დობა იკარგება როგორც საერთაშორისო ასპარეზზე, ისე ქვეყნის შიგნით. ანუ ეს თან უნდა მოხდეს დაუყოვნებლი, ამას დაუყოვნებელი ეფექტი აქვს. თუ ვთქვათ, ჩვენი ერთადერთი მოთხოვნა იქნება საერთაშორისო გამოძიება, ეს უბრალოდ დროში გაიწელება, ხო? ვინ უნდა გამოიძიოს რა ორგანო უნდა შეიქმნა, სანამ ხელისუფლება ამას დათანხმდება და ამასობა შეკრებენ იმ პარლამენტს, საერთაშორისო საზოგადოებაც ერთგვარად დაივიწყებს ამ საკითხს და აღმოჩნდება რაღაცა რეალობის წინაშე, რომელიც
რომლის წინაშეც არ გვინდა რომ აღმოჩნდეთ. ჩემი აზრით პირველ რიგში რაც არის გასაკეთებელი ეს არის ბაზების გასაჯაროების მოთხოვნა უნდა იყოს აბსოლუტურად ცენტრალური. Და შემდეგ, როდესაც აი ამაზე იქნება დაწოლა ხელისუფლების მისამართით, ხელისუფლებას რჩება ორი გზა, ან გაასაჯაროს და ნუ ჩვენ დავინახავთ ხო, რომ ათასობით ადამიანი იტყვის, რომ არა, მე არ მიმიცია აქ და ამა და ამ დროს ხმა და ეს ხმა არის ჩემს მაგივრად მიცემული, ან თუ არ გააკეთებს ამას, ყველა როგორც ქვეყნის შიგნით, ასევე ქვეყნის გარეთ დაინახავს, რომ ხელისუფლება მალავს, ანუ გაყალბებას მალავს რეალურად და ამაზე ჩამოეკიდება, აი ამ პრობლემის გადაწყვეტაზე ჩამოეკიდება არჩევნების ლეგიტიმურობის საკითხი. ცენტრალიზებული მესიჯი, რომელიც აქედან და წავიდეს, გარდა იმისა, რომ არჩევნები გაყალბდა და ჩვენ გვაქვს ამისი ფაქტები, ხო? იმიტომ რომ კონკრეტული მოთხოვნა უნდა მოყვეს ამას, ხო? კონკრეტული მოთხოვნა. კონკრეტული მოთხოვნა ჩამოყალიბდა გასულ ორშაბათს. Om, რამდენიმე მოთხოვნა იყო იქ და ითქვა რომ თქვათ ახალი არჩევნები, თქვათ უმეტესობა პარტიების ამბობს რომ არ შევა, თქვათ პარლამენტში, მაგრამ თქვენ ამბობთ რომ უფრო დეტალიზებული მოთხოვნებია. ნინო, ეს არის ანუ ახალი არჩევნები არის მიზანი. Ხო, საბოლოო ჯამში რასთანაც უნდა მიხვიდე. ესე ხო არ არის რომ მიხვიდე საერთაშორისო საზოგადოებასთან და უთხრა რომ მე ახალი არჩევნები მინდა და უცებ ახალ არჩევნებს გაძლევს ივანიშვილი. Ანუ აქამდე მისასვლელი გზა არის, რომელსაც უნდა მიაღწიო და ამ გზაზე პირველი ნაბიჯი ჩემი აზრით უნდა იყოს აი ამ სიების გასაჯაროება, რომელიც დაამტკიცებს რომ გაყალბება იყო საყოველთაო და შემდეგ როცა უკვე ეს გიჭირავს ხელში, ეს საბუთი გიჭირავს ხელში, რომ კაროსელი იყო მასობრივი, ამას უკვე დააშენებ შემდეგ მოთხოვნას, რაც გამოიხატება, თქვათ, იგივე სამართლებრივ ბრძოლაშიც დაგეხმარება და იგივე პოლიტიკური მოთხოვნების თვალსაზრისითაც, რომ არც ქვეყნის შიგნით, არც ქვეყნის გარეთ არავის აღარ დარჩება. Ძალიანაც რომ უნდოდეს იმის თქმის სიურცე, რომ ეს არჩევნები მეტნაკლებად იყო მისაღები ფორმით ჩატარებული. აი ხა დაგვეწია მოკლედ ომბუდსმენს კითხულობს მთელი საქართველოს ეს დღეებია, რა აზრი აქვს მას კონკრეტულ საკითხებზე და ეს ზუსტად გამოგეხმაურათო გეგონება პალიტრაში ყოფილა სტუმრად და იქ თქვა ასეთი რამ, რომ ძნელია საღიაზრის მქონე ადამიანმა დაიჯეროს მაგალითად, რომ 350,000 ადამიანი ჩამოატარეს კარუსელებზე. Არ მჯერა რომ 100,000-ზე მეტ ადამიანს ჩამოართვეს პირადობის მოწმობა, ისე რომ ერთი ადამიანი არ გამოჩნდა. მოიცადე ახლა 99,000 ან 80,000 ადამიანის უს რომ ჩამოერთმიათ პირადობის მოწმობა, თუ ახლა რას ჯერა ომბუდსმენს და რისი არ ჯერა, ამაზე უნდა ვიმსჯელოთ, ხო? ჩვენ უნდა დავინახოთ ფაქტი. Ის ფაქტი უნდა გამოვლინდეს, რომ მასობრივად ყველა ოლქში უბნების უმრავლესობაში ადამიანები უბრალოდ მიიყვანეს და მიაცემინეს სხვისი პირადობის მოწმობებით ხმა. ეს არაუცილებლად ყველა შემთხვევაში ჩამორთმეული პირადობის მოწმობებით, არამედ ეს დიდი ალბათობით შეიძლება. ხო, კაცი წვედოთ პასპორტში ჩადებული ფურცელი, ეს დაფიქსირებულია ვიზუალურად პასპორტებში. და ერთი რაღაცა მნიშვნელოვანი, რომ აი ამ არჩევნებზე მასობრივად ფიქსირდებოდა, ანუ კარუსელის მთავარი დამცავი მექანიზმი არის მარკირება. ხო, ანუ შენ შეიძლება მონაცემი, ადამიანის მონაცემი შეიყვანო საარჩევნო უბანზე, როგორც ფურცლოვან სიაში, ასევე ჩატვირთო ვერიფიკაციის აპარატშიც. ეს შეიძლება რომ გააკეთოს, თქვათ, ხელისუფლება, მაგრამ ამისგან დამცავი მექანიზმი არის მარკირება. მასობრივად ამ არჩევნებზე ადამიანებს უბანზე შესვლისას ეკითხებოდნენ, წინააღმდეგი ხომ არ ახართ მარკირება რომ გაგიკეთოთ. უკეთ ესეთ იყო კითხვა ფორმულირებული, გინდათ თუ არა მარკირება? ასეთ ისმებოდა კითხვა. გინდათ, ანუ რას ქვია ეს? არასდროს მე არ მახსოვს რომ ეს კითხვა დასმულიყო. განსაკუთრებით ამ კითხვას უსვამდნენ პასპორტებით, ვინ შედიოდა მათ. ხო და ანუ ეს ნიშნავს რომ იყო ინსტრუქტაჟი, რომ ანუ დაისვას ეს კითხვა და თუ ადამიანი უარყოფითად უპასუხებს, შედის ისე რომ ანუ შეუძლია რომ მოიაროს ეს საარჩევნო უბნები, ხო? და თუ აქ გამოვლინდა რომ ეს არის მასობრივი ამბავი, ხო, მე ახლა ლევან იოსელიანი რას ფიქრობს და როგორ დათვლის ამას აღარავინ აღარ დაელოდება. ლევან იოსელიანის რწმენაზე თუ ვიქნებით ჩვენ, შეუძლებელი იყო. არა, ნუ ახლა ეს რას ქვია? ანუ ჩვენ ლაპარაკობთ მასობრივს და დარღვევებზე და არა, შეიძლება კი იყო, მაგრამ ახლა ისეთი მასობრივი მე მგონი არ იყო რომ 350,000 ამას უნდა ლაპარაკობდეს სახალხო დამცველი? სირცხული არ არის? Da, bolos, მე მაინტერესებს თქვენი აზრი ოპოზიციის კონკრეტულ
ai axlat gamochenul tacticul xastan da gavshirebit, rats gamoihata imashiro, magalta terti coaliciis liderma Nika Guaramiam dreskuarom orshebatidan sazgadobas tkhovs karvebs. Orshebats vitsit rom da anonsda aktsia. Chota sustad da anonsda amaze qolavtan khvdebit, tumtsa es ar nishnavs imas rom protsesit ikneba susti, sheizdeba perikit igos khom. Ras fikrobt ai amaze, ra nishani moktsat am konkretul matkhovnam sazgadobebistvis. Itsit rogor aris lino ro pirvel rikhshi me rats ar მომწოსან პროცესში არის ის რომ თქვათ გახარია და ძლიერი საქართველო ითხოვენ იმას რაც მე ვამბობ პირველ რიგში აი ამ ესე იგი ამორჩეულთა სემეს გასაჯაროებას ნუ აქეთა მხარეს კოალიცია ცვლილებებისთვის და ერთიანობა ნაციონალურ მოძრაობას თუ არ ვწდები ითხოვს ქუჩის აქციებს პრინციპში ეს ორი ერთმანეთს არ ეწინააღმდეგება ხო, მაგრამ აი ერთიანი გზავნილით ოპოზიცია არ ლაპარაკობს, პრეზიდენტიც არ ლაპარაკობს, თქვათ, ანუ აი რო თქვათ რომ აი პრეზიდენტი რაღაც ამ გზავნილით და რომელიმე შეზის ვერ ვიტყვით, გარდა ამისა ანუ აი ეს თქვათ რომ მივდივართ იმ აქციაზე პირდაპირ ახალ არჩევნებს ვითხოვთ თუ რამე უფრო ახლოს და იოლად მისაღწევს, ხო? ჩემი აზრი ასეთი არის, რომ აქციები არათუ არ არის გამოსარეცხი, არამედ ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ინსტრუმენტი არის აი ამ პოლიტიკურ პროცესში. ჩვენ რასაც უნდა მივახციოთ არის ის, რომ აი ამ მოლაპარაკების მაგიდაზე, ოპოზიციის მოლაპარაკების მაგიდაზე არ უნდა იჯდეს 30 გადაწყვეტილების მიღები, უნდა იყოს მაქსიმუმ 5 ადამიანიანი საბჭო, სადაც აი 4 პოლიტიკური სუბიექტის ლიდერი იჯდება პლუს პრეზიდენტი. Da, მარტივ საკითხებს მარტივი უმრავლესობით გადაწყვეტენ, მათ ეყოლებათ არაპოლიტიკური მრჩეველების თუ ანალიტიკური გუნდი, უკან რომელსაც ამ საკითხებს მიაწვის და რომ გამოვლენ, ვთქვათ, აი ამ საბჭოს სპიკერი იქნება თუ თვითონ საბჭოს წევრები რომ გამოვლენ, უნდა ილაპარაკონ ერთიენით. Ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ ეს ჭირდება როგორც საზოგადოებას შიგნით, ასევე საერთაშორისო პარტნიორებს. აი ესე კონსოლიდაცია ბევრად უფრო ადვილი არის და ხლა თუ მოვითხოვთ აი ამ სიების გასაჯაროებას, ეს იქნება ძალიან კარგი და ამ მოთხოვნას როგორც საერთაშორისო დონეზე წავაყენებთ, ასევე თუ მივაშველებთ აქციებს და აქციებით გავაძლიერებთ ამ მოთხოვნას, ეს იქნება ძალიან სწორი ხმედება. Დიდი მადლობა, აბსოლუტურად რეალისტური ამის ამბობთ და იმედია უსმენს ოპოზიციური პოლიტიკური სპექტრი საზოგადოების ისეთი აქტიური წარმომადგენლებს, რომლებიც